დედა ნონა, მამა თენგიზი, ძმა თამაზი, ბიძები დემური, რამაზი, ბელქანიები, იური ზარანდია, მამიდები, ზაირა, ნაირა, ბელქანიები, დეიდები, მზია და თეთრიკო ზარანდიები, ბებია მარგო ზარანდია, დეიდაშვილები, მამიდაშვილები, ბიძაშვილები და ახლო ნათესავები იუწყებიან დავით თენგიზის ძე ბელქანიას გარდაცვალებას. პანაშვიდი 9-10 იანვარს, დაკრძალვა შაბათს 11 იანვარს, გამოსვენება 17 საათზე. მისამართი: წალენჯიხის რაიონის სოფელი ჩქალი. დათო ბელქანიას ხსოვნას. დათო, ჩვენო მოუშუშებელო იარავ, განსაკუთრებულო და განსხვავებულო, ყველასაგან გამორჩეულო. არა მარტო შენს ოჯახს, არამედ მთელ სოფელს გლოვის დღეები აქვს. ეს როგორი ტრაგედია დატრიალდა. ეშმაკმა იმძლავრა ნამდვილად. ძნელია შენზე წარსულში ისაუბრო. ჩვენო უჭკვიანესო, როგორი მუხთალია წუთი სოფელი. ყველაფრით განსაკუთრებული, ნათელი გონების ახალგაზრდა დააკლდი არა მარტო ოჯახს, არამედ მეგობრებს, გვარს, სოფელს, საზოგადოებას. საცეა სტუდენტი უნდა გამختარიყავი. გინდოდა ღირსეული სტუდენტობა. მიაღწევდი კიდევაც ნიჭი, განათლება, უხვად დაგანათლა არც დაგამრიგე. მაგრამ შავმა ბედისწერამ არ დაგაცალა და ტრაგიკულად დაამთავრე შენი პატიოსანი, ალალმართალი, ვაჟკაცის ხანმოკლე სიცოცხლე. სამუდამო დაღი დაასვი შენს ოჯახს, დედ-მამას, ძმას, ნათესავებს, მეგობრებს, მეზობლებს, მასწავლებლებს, ყველას, ვინც შენ გიცნობდა. ჩვენო დავით, ენით გამოუთქმელი, უდიდესი ტკივილი ხარ. ნამდვილად, სიკვდილსაც საუკეთესოები ნდომებია. შენს შრომის მოყვარეობას, ალალმართლობას, გონიერებას რა დაგვავიწყებს? მოდიოდი და თან მოգქონდა დიდი ენერგია. თუმცა შავმა სიკვდილმა უეცრად წაგვართვა შენი თავი. არავის შერჩება ეს უდიდესი ცოდვა. ტრიალებს წუთი სოფლის ბორბალი, მაგრამ შენნაირების ამ ქვეყნიდან წასვლით ცოცხლებს გული გასკდომას გვაქვს. გვინდა საშველი მოვწებნოთ, მაგრამ უსაშველო ხარ. ის ღა დაგვრჩენია ვთქვათ, რომ ნათელში გვიმყოფოს შენი სული უფალმა. ღმერთმა მსუბუქი გახადოს შენთვის შავედის მიწა. აქ კი მარადიული ხსოვნისთვის სანთლებს აკინთებთ. ყველანი ვილოცებთ შენზე. შენი საგვარეულო.